მე ვარ ალექსანდრე დოღონაძე მცხეთიდან 19 წლის 17 წლიდან დავიწყე წვერის მოშვება უკვე სერიოზულად გვვლიწვერს წვერის მოშვება იმიტომ გადაწყვეტე რომ ჩვენი ქართველი ცენტრებით უვლიდნენ თავიანთ წვერს თავიანთ თმას და ეს მათი ერთგვარი ტრადიციაც კი იყო ცოდნა ფულიას გამოსულ გადავიწყვეტე იმიტომ რომ ჩემს მეგობრებთან წავაგე სანაძლეო და სწორედ ეს არის ჩემი მონაწილეობის მიზანი.